Egrets adebuli otsnebis khalakis khoda sva magantiani sopliden chamosakhlebuli adamianebis tvitneburi dasakhlebit gachnda isini mdzime da sashishpirobebs uketesi tskhorebis imedit gamoektsnen dasakhlebulebs meqeri dges namdula daremukrebat tumsa qoveli uamindobisas itvorebian qolapers gausazlisi kanalizatsiis suni emadeba kustaruli nagebobebis gamo bevs tavze tsatsims rasats usakhsrobats emadeba sihatake romosats tavs veraghtseven tamar kiklatze otsnebis dasakhlebashi mtskhoreb marto khela 60 tslis khals 500 30-ate pitsrulshi ezvia. 20-ების ქალაქში პიცრული ნომერი 530 თითქმის ყველა მიცის. აქ მარტოხელა გულნაც ბედინაძე ცხოვრობს. 2012 წლიდან მოხუცებული ქალი მძიმე ყოველდღიურობას მარტო უმკლავდება. ებრძვის რთულ საცხოვრებელ პირობებს და სიდუხჭირეს. აგერ საძინებელში კარი არ მაქვს. იგერ იმ საძინებელში ჩამოვლილები თქვენ თვითონ აგერ ამ გოგონ გადაიღო. Ager kido ika kide ceri chamomivarda igam tavze davziandi avatqopi kali ager kide ah chamoulilebi da kido velodebi chamoguduli agera tkveni tvalit khedavt ch rodis chamuardeba meshinia kido amdeni sakhlebi deitsva pajari argi michtes ardeutsva 60 წლის ქალი წლებია სოციალურად დაუცველთა ბაზაში ირიცხება. Სოციალური აგენტის ყოველი მომდევნო ვიზიტი მოხუც იმედს უჩენს, რომ ახალ სარეიტინგო ქულას მიანიჭებენ. Იმდენს, რომ ის მაინც აღარ ექნება საფიქრალი, რა ჭამოს ყოველ ახალ დღეს. Ეიმედება, რომ მუნიციპალური სასადილოს ბენეფიციარი გახდება. Молодინი ყოველ ჯერზე უცრუვდება. Ყველა ხედავს, რომ საცხოვრებელი პირობების გასაუმჯობესებლად ვერაფერს ცვლის, თუმცა მიღებული სოციალური ქულებით ისევ და ისევ 30 ლარიანი დახმარების ამარ არჩება. Ვიხდი სინათლეს და წყალ. კაპიკი არ მჩება მაგიდან. Ოდა პენსიით. Პენსიით წამავს ყიდულობ, არ მყოფნის. Საჭმელიც მაგით ყიდულობ, რომ სასადილო არ მაქვს, რომ მოვდა აგენტი შესამოწმებლად. Ჩაწერა რაც გაჭირვება წამლები აგი იგი ყველაფერი ლამაზად ჩავაწერიე და კიდო მომივდა ერთი ქულა მომიკლეს 60000. ხო და აგერა შეხედა ჩემ მდგომარეობას. Ქულა დამიკლონ პირველ რიგში. Ქულა დამიკლონ შიშაზე დამეხმარონ. Ეს პატარა ხის ორი ოთახიც ავარიულია. Აქ აბიტურიენტ შვილიშვილთან ერთად ცხოვრობს. Იმეც არ კარგავს, რომ ოცნების ქალაქისთვის მშენებარე ერთ-ერთ კორპუსში ბინა მასაც შეხვდება და ერთხელ და სამუდამოდ უსაფრთხო გარემოში დაბინავდებიან. Არ შეაშინებთ უამინდობა და არ მოიწამლებიან კანალიზაციით, რომელიც ეზოებში კუსტარულად მოწყობილი ჭებიდან ამოდის. Ხედავ რა ცუდ დღეში ვარ. Კანალიზაციაში სუნი ამოდის ვიხჩობით. Ხო და საშუალება არ მაქვს რომ ფულით ამოუტუმბო მეუყვანო. Მინდა რომ დამეხმარონ და კიდევაც მეხმარებოდნენ აქამდე. Აგერ წყალი დგება, გამომიტუმბეს, პოლიქვეს წყალი არ ამოუდეს, მაგას ვცდილობ მარინა ბერიძე მიტუმბავს მეხმარება. Გაწვიმდება. Მეშინია წყალი ჩამომდის სახში, ყველა ოთახში. Ახლა ცოტა ამინდი აღარ წვიმს და უკვე ცოტა იგი იქნა, რა ქვია, შეიწოვათ ვარ. Დღედაღამე რომ წვიმს, ვალინკებით ვერ გავდივარ აქა. Იმედი ხომ იცი? Ცხოვრების მენახევრიაო, თუ მომიწია და მომცეს და მომაქცია ჩვენ კაი თავრობამ ბინა. Იმედი მაქვს, რომ ისედაც მეკუთნის, რომ არ მაქვს არაფერი, არანაირი. Პრობლემებზე საუბრობს, თუმცა თან შიში აქვს, რომ შეიძლება ამისთვის გაუნაწყენდნენ. Მაინც ხელისუფლებას მიმართავს და სთხოვს, სახელმწიფო შეღავათები გაუფართოვონ და სოციალური პროექტის მიღმა არ დატოვონ.